მოგესალმებით, ეთერშია ყოველდღიური სპორტული პროგრამა Time Out. მე უკვე დავაანონსე ჩვენი გადაცემის თემა. დღეს საქართველოს პირველ რიგში შეუსულდა 65 წელი და აი დღეს ჩვენს არხზე პრაქტიკულად ყველა გადაცემა სწორედ აი ამ თარიღს ეძღვნება და რა თქმა უნდა გამონაკლისი ვერც Time Out ვერ იქნებოდა. დღეს ჩვენ გადავწყვიტეთ ის ადამიანები მოგვეწვია სტუდიაში, რომლებმაც შექმნეს აი სპორტული რედაქციის სპორტის ისტორია პირველ არხზე. და ძალიან დიდი სიამოვნებით მინდა წარმოგიდგინოთ მე ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი, ეს არის ქალბატონი თამარ ბალავაძე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად დღევანდელ დღეს და ქალბატონ თამარ, რა თქმა უნდა, ჩვენი გადაცემის სასურველი სტუმარი ხართ ყოველთვის და ჩვენ ბევრი გულაპარაკია თქვენს მოღვაწეობაზე ამ არხზე და სხვადასხვა თემებზე, მაგრამ მოდი დღეს კიდევ ერთხელ გავიხსენოთ თუნდაც თქვენი პირველი ნაბიჯები როგორი იყო აი ამ ტელევიზიაში, როგორ შემოდგით ფეხი და საერთოდ მე ისიც მაინტერესებს, რომ ქალი ჟურნალისტი სპორტში, რა თქმა უნდა, ცოტა ისე უცხო ხილი იყო და აი ამ ხრივ რა წინააღმდეგობებს წააწყდით, თუ იყვასე წინააღმდეგობა. მოგესალმებით, ულოცავ პირველ არხს აი ამ მნიშვნელოვან თარიღს თითოეულ თანამშრომლებს თქვენს. მე გილოცავ, რა თქმა უნდა. მადლობა. Ну, ახლა პირველი ნაბიჯები ქალი ჟურნალისტი, სხვა შორის, მე არ შემიძლია არ ვახსენო, რომ ქალბატონი თამილა კახიძე იყო, ის მუშაობდა რადიოში და სხვა შორის საქართველოს რადიოს ოქროს ფონდში არაერთი საინტერესო ჩანაწერია ქალბატონი თამილას მიერ შექმნილი, შემოჩენილი. ახლა მე რა შემეხება, მე დავიწყე პროგრამა მოამბეში თანამშრომლობა თავიდან, მას შემდეგ რაც უნივერსიტეტი დავამთავრე. მინდა გითხრათ, რომ მე ახლა ესე თავისქებათ არ ჩამითვალოთ, მაგრამ გარკვეულწილად კარგად ვიყავი მომზადებული სპორტის ცოდნა ჰქონდა სფეროში, საკმაოდ ესეთი სერიოზული, ახლა ჩემი ოჯახური ტრადიციებიდან გამომდინარე. რომ გითხრათ, რომ ძალიან გამიჭირდა, არა იმიტომ, რომ აი ეს ყველა ის დიდი სპორტსმენი, ყველა ის დიდი ათლეტი, რომელიც ან ვეტერანი იყო, ან იმ პერიოდში იყო დიდ სპორტში, პრაქტიკულად ჩვენი ოჯახის ნაცნობი იყო, ან მე პირადად მათ ვიცნობდი და მათთან ურთიერთობა საკმაოდ მარტივი იყო ჩემთვის. ამ ვერ ვიტყვი, რომ რაღაც განსაკუთრებული სირთულეები იყო ჩემთვის აი ამხრივ აქ თანამშრომლობის დაწყება. საინტერესო იყო ძალიან ის პერიოდი, როდესაც მე დავიწყე ტელევიზიაში მუშაობა, პრაქტიკულად დაემთხვა ქართული სპორტის ოქროს ხანას. თბილისში აი იმ პერიოდში ვიხსენებ ამ ბოლო დროს რატომღაც დამაინტერესა და გამახსენდა, რომ ტარდებოდა უამრავი ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ტურნირი. აი დაწყებული თავისუფალ ჭიდაობაში თბილისის საერთაშორისო ტურნირით, რომელსაც მსოფლიოს მცირე ჩემპიონატს უწოდებდნენ, ძიუდოში ტურნირი, ხელბურთში ზარია ვასტოკას პრიზი, რომელზეც ჩამოდიოდნენ მსოფლიოს უძლიერესი გუნდები, ალბურთში საქართველოს ჟურნალისტთა კავშირის პრიზი, ველოსპორტში საქართველოს ტელევიზიის დიდი პრიზი, ჰელი გერმანელი ვარსკვლავები ყოველთვის აქ იყვნენ. იმართებოდა საკავშირო ჩემპიონატები, წყალში ხტომა, სინქრონული ცურვა, მხატვრული ტანვარჯიში, სადაც ჩვენ ჰქონდა ძალიან დიდი ტრადიციები და ყოველთვის ფავორიტთა შორის იყვნენ ჩვენი სპორტსმენები. ამ ხრივ ძალიან საინტერესო იყო მუშაობა, თუმცა ეხლა თქვენ არ გეწყინოთ და დღევანდელთან შედარებით გაცილებით რთული იყო. რა თქმა უნდა, ეს მომდა მეკითხა თქვენთვის, აი ინფორმაციის წყარო რა იყო? ხა მეც მომიწია მუშაობა უინტერნეტო პერიოდში და ვიცი რა რთული იყო, მაგრამ წარმოიდგენი, აი მაშინ რა რთული იქნებოდა? აი როგორი იყო ეს ინფორმაციის მოწოდება, აი ის რომ ოპერატორი ულობა არ დაკარგული იყო, აი ეს მომენტები ძალიან საინტერესოა. რთული იყო ეს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ინფორმაციის საშუალება იყო ერთადერთი ტასი, ეგრეთ წოდებული ტელეგრაფნე აგენტოა საერთაშორისო საუზა, მოდიოდა ეს ინფორმაციები. თუ ქართული სპორტსმენები იყვნენ წასული მსოფლიო ჩემპიონატზე ან ევროპულ ჩემპიონატზე, თუ რაღაც პრიზიორებში ხვდებოდნენ, იმ შემთხვევაში იყო მათი მოხსენიება აი ამ საინფორმაციო სააგენტოების ხრო. დანარჩენი ვიცნობდი მე პირადად პრაქტიკულად ყველა ჩვენი ნობილი სპორტმენის ოჯახის წევრებს, მშობლებს, ბებიებს, ბაბუებს. ისინი იყვნენ ინფორმაციის ხარო. ისინი იყვნენ ჩართულნი, იმიტომ რომ როდესაც მოამბეზე ვმუშაობდი და ეს ყოველდღიურად და ყოველ მეორე დღეს ხდებოდა, თემურ ჯაფარიძე იყო მაშინ, როცა მე ვიწყებდი, ავთოქურდიანი მოამბეზე აი ესენი მუშაობდნენ. პრაქტიკულად ესე იგი ამ ადამიანების მეშვეობით ვიგებდით უამრავ ინფორმაციას. იყო შემთხვევები, რომ ისინი
თავად მირეკავდნენ. მე მაგალითად ჩვენი მოჭადრაკე ქალები ეს ის პერიოდია, როდესაც მეორე საერთაშორისო ტურნირში მონაწილეობენ ისინი, დიახ, და იყო იუგოსლავიაში იმართებოდა ხოლმე ბევრი ტურნირი და როდესაც ჩვენ ვერ ვიგებდით, აი თვითონ მეუღლეები გვირეკავდნენ. რამდენჯერ დაურეკე ბატონ ლერი ჭიჭინაძეს, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილის მეუღლეს და რამდენი ინფორმაცია მოუწოდებია. აი ესეთი იყო და მაგალითად მაშინ ჩვენ ფირზე ვმუშაობდით, რომელიც უნდა გამჟღავნებული იყო. ხო წარმოვიდგენთ, დილით როდესაც თქვა საღამოთი პროგრამა მოამეზე ვმუშაობდით, იყო შემთხვევები, როდესაც ერთ ორ გადაღებაზე გვიწევდა წასვლა, მერე ვბრუნდებოდით, ვაბარებდით ამ ფირს, რომელიც 3-4 საათის განმავლობაში უნდა გამჟღავნებულიყო, ვეძებდით ინფორმაციებს. იყო ხოლმე საღამოები, შემდეგ უკვე როდესაც საკავშირო ჩემპიონატი იყო ფეხბურთში, ან დინამო თამაშობდა, ან ქუთაისის ტორპედო, ან ლანჩხუთის გურია, ველოდებოდით ამ შედეგებს და შეიძლება ეს ჩვენი ამდენი ტანჯვა წვალება ძალიან მარტივად დასრულებულიყო იმით, რომ იმ დღეს სპორტი საერთოდ აღარ წასულიყო ეთერში, იმიტომ რომ მოგახსენებათ მოამბე 8 საათზე იწყებოდა, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვიყავით და ესე იგი ბოლოს იყო სპორტი ყოველთვის და ხშირად დროარჩებოდა? დროარჩებოდა. ეს პრობლემა ეხლაც არ შეგოთ ფოტოშოპის. გადააჭარბებდნენ ხოლმე და 10 საათზე უნდა დაწყებულიყო ვრემა საინფორმაციო პროგრამა, რომელიც სავალდებულოდ უნდა ეჩვენებინათ და მანამდე ესე იგი გადათვლიდნენ და თუ რაღაცა ზაგადაცემა იყო, ან თეატრალური, ან ლიტერატურული, რომელიც ესე იგი მოყვებოდა მომდეს, ამას ეწირებოდა სპორტი და ამდენი ტანჯვა წვალების შემდეგ მარტივად გვეთყოდნენ, რომ დღეს სპორტი აღარ წავა და ну, а ведь тавდებოდა ჩვენი ამდენი. ქალბატონო, აი თქვენზე შეიძლება ითქვას, რომ არის უნივერსალი სპორტული ჟურნალისტი, სპორტის ყველა სახეობა, რა თქმა უნდა, თქვენთვის ნაცნობი იყო, მაგრამ მაინც კითხავთ, რომელ სპორტის სახეობაზე მუშაობა განიჭერდა ყველაზე დიდ სიამოვნებას? ისეთ რა, როდესაც საინფორმაციო პროგრამაზე ვმუშაობდი, პრაქტიკულად ყველა სახეობის გაშუქება გვიწევდა. ნუ ხა ფეხბურთი ჩვენი მამაკაცების პრეროგატივა იყო და კალათბურთი. მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვმუშაობდი მხატვრულ ტანვარჯიშზე, როდესაც ჩვენ არაჩვეულებრივი სკოლა გქონდა მხატვრული ტანვარჯიშის, ქალბატონი ნელი სალაძის გოგოები, ხშირად იმართებოდა აქ საკავშირო ჩემპიონატები, გამართა ინტერვიზიის თასის გათამაშებაც კი თბილისში ჩატარდა, ეს ძალიან დიდი შეჯიბრება იყო. ძალიან სასიამოვნო იყო საჩოგბურთო ტურნირებზე, აი ჩვენ ლეილა მესხი. პრაქტიკულად ახლა ჩვენი ყველა ვარსკვლავის ასე თქვა დიდ გამარჯვებებს იმ პერიოდისას რაღაცნაირად თანამონაწილე ვიყავი როგორც ჟურნალისტი და ხო ამხრივ უფრო განებივრებული ვიყავით მე ვიკითხავ თქვენ, იმიტომ რომ მართლა ზენიტში იყო ქართული სპორტი. მე ვიყოდი რომ ის იყო ქართული სპორტის ოქროს ხანა, ეს წლები 80-იანი, 70-იანი, 80-იანი წლები, როდესაც ამასობაში მე მინდა სტუდიაში შემოვიწვიო ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილი, ცოტა დააგვიანდა, მაგრამ არ აუშავს ეს დასწრების მიზეზების გამო. მოგესალმებით, მოგესალმებით ბატონი ჯამლეთ, ძალიან დიდი მადლობა. სპორტული სალამი. და მოდიში სპორტული დაგვიანების. გილოცავთ დღევანდელ დღეს. მე მიხარია რომ ხედავ. ვარ 65 წლისთან. სალამი ბატონო ჯამლეთ. დავეგოს. ყველაზე ახალგაზრდას ჩვენ შორის. ბატონ ჯამლეთ, აი მე მაგ დავჯდე ხო? დიახ, დიახ. აკაც ის მე კლდეურები ვარ. ბატონ ჯამლეთ, აი პირველი კითხვა გამოდო თამართა კონდა ასეთ, აი მისი პირველი ნაბიჯები აი ამ კეთლებში, აი ამ ტელევიზიაში, თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? როგორ დაიწყო თქვენი? ნუ ჩემი პირველი ნაბიჯები დაიწყო რუსთაველის თეატრისკენ, სადაც რეპეტიციებს გადიოდა კოტე ბახარაძე. მე მაშინ ჩემი მეგობრის შოთა შანიძეა მხატვარი, შშს ფსევდონიმით არის ცნობილი, ცნობილი მხატვარი. მას ჰქონდა მაგნიტოფონი, მაშინ ვის ჰქონდა ეს 60-იან წლებში ცხოვრებაში. მას ჰქონდა ოღონდ ისე დამტრეული მაგნიტოფონი, ააწყობდა და მე ვიწერდი ხოლმე. ხმა შავწევდი ტელევიზორში, როცა რაღაც სპორტული გადაცემა იყო, გინდა რუსული, გინდა ქართული და თქვენ მიყავდათ. მიმყავდა ზეპირად. მე ჩაწერა შოთაშანიძე მე 1 2 3 და მე მითხრეს რომ რომ მიდიო ტელევიზიაში ნახო. მე მგონი რომ არანაკლებად მიყავს. მოკლედ მივედი კოტე მახარაძესთან, დაველოდე, რეპეტიცია ქონდა, გამოვიდა კოტეს ისედაც ვიცნობდი და ისეთი უმცროს უბროსი ნაცნობობა ქონდა და არა მეგობრობა, თუმცა მე უკვე ყველაფერი მეგობრობაში გადაიზარდა. უთხარი ჩემი სურვილი, რომ მაქვს სურვილი, რომ გამომცადონ შემიძლია თუ არა კომენტატორობა. ჩემ თავში რაღაცას ვატყობ, რომ მაქვს ამის უნარი და ნიჭი. მოკლედ მოისმინა და გამიშვა რადიოში მაშინ. კავშირი გამოლობის სამინისტროში იყო ტელევიზია, ეს იყო 60 წლის წინ, 63 წელი იყო და გამიშვა
Nikola Zabzianidze sta. Nikola Zabzianidze იყო უკანასკნელი სომხეთის რედაქციის მთავარი რედაქტორი. უსიმპატიურესი, უნიჭიერესი კაცი. კეთილშობილი, თბილი, ნუ რაღაც სასწაულად კარგად მიმიღო. მერე მომცა უკვე არა დამტრეული, არამედ გამართული მაგიდო. ჩამოსაგიდი მხარზე და გამიშვა სხვადასხვა თამაშებზე. ნუ იქ იყო ბეკლასის თამაშები, რომელიც არ გადაიცემოდა ტელევიზიით. იმ თამაშებზე გამიშვა, იქაც ჩაწერეს საცდელი და მე აქ მოისმინეს ტელევიზიაში მაშინ იყვნენ რეჟისორები. თემო ნაცურიშვილი იყო, შოთა გარღვნიშვილი. სხვადასხვა გუნდი იყო კარგი, გივი ძნელაძე, შოთა სალუქვაძე. მაშინ დათო კლიბაძე ახალგაზრდა იყო, ახალი მოსული იყო და ისიც სწორედ ამ რედაქტორების სიაში იყო, რომლებიც ამოწმებდნენ ახალ მოსულებს. და ეს ჩანაწერები მერე უკვე არა ბეკლასის, არამედ დინამო სტადიონზე, როცა თბილის დინამო თამაშობდა, ჩვენ მქონდა უკვე ცალკე ჯიხური, სადაც ვიწერდით ოფიციალურად, არა გამართულად. და ამას ისმენდნენ მერე, ასმენინებდნენ კარლო გარდაფხაძეს. და ნუ კარლო გარდაფხაძეს რომ მოასმენინეს და უთხრეს ამ რედაქტორებმა და რეჟისორებმა, რომ მე მგონი ხმითაც კარგია და დიქციითაცო და თან ნორმალურად აზროვნებს და სპორტის იცისოდა. კარლო გარდაფხაძეს უკითხია, ეს ჯამლეთ ხუხაშვილი, ეს ებრელიაო? დიახ, ებრელიაო. ვაჭარი ხო არ არისო? არაო, არაო, არა, მექანიზატორიაო და ინჟინერიაო და საკმაოდ თანამედროვე არა ამ დარგის, არამედ ამ სპორტული კუთხით, ისე ცნობადი პიროვნებაო და მე მგონი რომ გამოგვადგებაო და მოკლედ აი ასე მერე აკაკი ვარლამიძე გარდაფხაძე იმ ძიძიგური ჩვენი ბიზნეს ბაბუამ გამიღო კარი, შეიძლება ითქვას ტელევიზიის მაშინის ტელევიზიას განაგებდა და მითხრა: ჯამლე დალოცული იყო შენთვის ამ ჩვენს ტელევიზიაში შენი სპორტული კომენტატორების გზა და ასე აღმოჩნდი მე უკვე ოფიციალურ კომენტატორთა შორის. ბატონო, აი სამუშაო პროცესის შესახებ ჩვენ სანამ თქვენ შემოხვიდოთ სტუდიაში უკვე ვილაპარაკეთ ხალხთან თამათა. ორივესთან მაქვს ესეთ შეკითხვა: პირდაპირ ეთერის წინ იყო თუ არა მღელვარება და აი როგორ გადალახეთ ეს მღელვარება? მაგალითად, ყოველი ეთერის წინ ცოტა აფორი აქებული ვარ ხოლმე და აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო ეს ყველაფერი? Ну, მე მგონი ყველას აქვს ხოლმე ეს რაღაცა, აი სწორედ ეს სწორედ თქვით რაღაც და მე ვერ დავარქვე ამას რაღაც განსაკუთრებულ მღელვარებას, მაგრამ შინაგანად აფორი აქებული ხარ, რომ სახეობებიც ამბობენ ხოლმე, რომ რაოდენ გამოცდილიც არ უნდა იყოს მსახიობი, თეატრალური წარმოდგენის წინ ყოველთვის აქვს რაღაცა შინაგანი მღელვარება. ალბათ ჩვენც ასე არა, ბატონო ჯამლეთ? რა თქმა უნდა, ახლა მე არ ამგონია იყოს ადამიანი, რომელიც გავა პირველად ეთერში და პირველად მეორე თუ მესამეთ, ხო, ახალი ახალბედა და იმას არ კონდეს რაღაც მღელვარება. ახლა ამას აფორიექებას დავარქმევ თუ რაღაც საწარგვეთილებას ჩავარდნას, ეგ სხვა ამბავია. მაგრამ ისე ეს რა თქმა უნდა იყო. თუმცა კოტე მახარაძე, რომელსაც მე დაუმეგობრდი და ჩვენ უკვე დილიდან საღამომდე ერთად ვიყავით ხოლმე, ნუ მეუნებოდა, მარიგებდა, რომ მოიგდე გულიდან დაუშვათ ის, რომ შენ შედიხარ რაღაც საოცარ სიტუაციაში, იფიქრე, რომ შენ ისევ შენი მეგობრის შოთა შანიძის დამტრეულ მაგნიტოფონზე იწერ რაღაცას. აი ეს იფიქრე და ჩამიდო ეს თავში და ამიტომ ყოველ შემთხვევაში აი ესეთ მღელვარებას, რომელზეც ჩვენ ლაპარაკობთ, მე უკვე აღარ აღვძნობდი და თითქოს თავისუფლად ყველა როგორც თევზი წყალში ისე ვერ ვიტყვი, მაგრამ თევზი წყლიან აბაზანაში შეიძლება. დანმა ინტერესებს, აი რაღაც არის ხა პრობლემა ხშირად სტუმრის მოწევის, ვიღაცა ვარსგეუნება ინტერვიუზე, ჭირვეულობს ასე შემდეგ, ასე შემდეგ. არაერთი შემთხვევა ხოლმე მაგალითად თანამედროვე სპორტში. თქვენ შემთხვევაში ვინ იყო საყვარელი რესპონდენტი თქვენი, ალბათონ თავა თქვენი ბატონო ჯამლეთ, და ვინ იყო თოთი ჭირვეული რესპონდენტი, თუ გახსენდებათ ასეთი ვინმე? Ну, ყოველთვის ჩემი ყველაზე საყვარელი რესპონდენტები იყვნენ ჩვენი მოჭადრაკე ქალბატონები, იმიტომ რომ ძალიან ერუდირებულები არიან, მოგეხსენებათ ჩვენიერი მოსაუბრე. Там ხალი კომენტატორი ეს და კორესპონდენტი იყო ერთ-ერთი პირველი, თუმცა ჩვენ ყავდა თამილა კახიძე, რომელიც იყო. ჩვენ ვახსენეთ ქალბატონს. ვახსენეთ, ხო, უკვე გენიალური. კი. პიროვნება, რომელსაც რა თქმა უნდა ესე დიდი სიმპათიები ჰქონდა სპორტსმენებში დამსახურებული და იმისი, მე მგონი, ის გადმოგეცა ჩვენს და
მე შემიძლია ნინო სალუკვაძე ძრავა სახელო არც კი მახსოვს რამდენი გადაცემა მაქვს ნინოზე გაკეთებული და რომ იტყვიან გველის ნაკვენივით მახსოვს 98 წელს სეულის ოლიმპიადიდან რო დაბრუნდა ნინო მე დავხვდი მას აეროპორტში ჩემპიონის რანგში აეროპორტში დავხვდი მაშინ ეს ტეჟეკა პირველად ახალი შემოსული იყო ეს ვიდეო და ჩავწერე ტრაპთან ინტერვიუ და რომ მოვედით ხმარ იყო ჩაწელილი ეს იყო კატასტროფა და შემდეგ ბატონჯალეთ ქეშ შემთხვევაში ეხლა მე ერთს ვიტყვი რა, მაშინ იყო ერთი ტელევიზია და ინტერვიუს ჩაწერა ყველასთვის ოცნება იყო. ეხლა არის სხვა ამბავი, 62 თუ 65 ტელევიზია და რა თქმა უნდა იჩერე. ეხლა თუ არის მით უმეტეს ცნობადი პიროვნები და ოლიმპიური ჩემპიონები და ასე შემდეგ ამ ტიტულების პატრონები. ისინი იჩერენ საწავინენ პირველ არხზე, მეორე, მესამე თუ მეოთხე თუ 64. ხო და მაშინ ეს უპირატესობა მქონდა, რომ პირველი არქის კორესპონდენტი შენგან იღებს ინტერვიუს. მე მახსოვს პირველი ინტერვიუ ვოვა გუცაევთან. ვოვა იყო 18 წლის, მაშინ ქართულად ვერ ლაპარაკობდა კარგად. მე ძალიან კარგად ისწავლა, ეხლა უკვე შენთან ერთად გამოდის. სხვადასხვა ერთ-ერთი პირველი რეპორტაჟი. პირველი რეპორტაჟი ჩემთან წაიყვანა და ჩემს ავტორო გადაცემაში ძალიან ხშირად მომიწვევია და გენიალურად მიყავს ეხლა უკვე. ქართულად საუბრობს ძალიან თავისუფლად და მაშინ მე დამჭირდა დაახლოებით ერთი საათი რომ ორწუთიანი ინტერვიუ ჩამეწერა. და ასეთები იყვნენ, ისე ბევრი არა, მაგრამ იყვნენ სპორტსმენები, რომლებსაც ეს ჰქონდათ გენიალური ორატორია განვითარებული და იყვნენ ისეთებიც, რომლებსაც უძნელდებოდათ ქართულად საუბარი და ამ კითხვებზე პასუხის გაცემა და ჩვენ გვჭირდებოდა მერე დამონტაჟება. ძალიან დიდხანს დამონტაჟება ამის და რაღაც რაღაცეების ამოკლება და ბოლოს მაინც მიახსევდით ბიზნესს, რა თქმა უნდა, ტექნიკის საშუალებით. მე მაინტერესებს, ყოფილა თუ არა ეს შემთხვევა, რაღაცა გითქვამთ პირდაპირ ეთერში და ამას რაღაც პრობლემა მოხოლია, აი ცენზურა მაგხედველობაში მაგალითად და რაღაც გავსი, ან რაღაც ტექსტი მოგიმზადებია და შემდეგ ეს ტექსტი დაუჩეხავთ. რაღაც ესეთი შემთხვევა ყოფილა თქვენ დროს? მე არ მახსოვს ესეთი რამე. ახლა მომბეზე როდესაც მუშაობდი თქვენ ყავდა სპეციალური ქალბატონი, რომელიც შემოდიოდა და გადახედავდა ხოლმე ტექსტს, რომ იქ არ ყოფილიყო მითითებული რაღაცა ქალაქის რაღაცა დასახელება თუ ეს არ ეხებოდა იმდენად სპორტს, რამდენადაც რაღაცა სხვა თემები იყო. ვიტროპოლიტიკური. ხო, რაღაცა. რომელიც ჩვენ მე მგონი არც კი ვიცოდით. და აი ისე რომ დაუშვათ რეპორტაჟის დროს რაღაცა გვეთქვა და ამის გულიზა მერე ჩვენ დავესაჯეთ, ეგეთი რამე არ ყოფი. მე არ მახსოვს ჩემ შემთხვევაში, რომ მე მაგალითად დავესაჯე რაღაც რეპორტაჟის დროს რაღაც ზედმეტის თქმის გამო. შეიძლება ვთქვი კიდევაც, მაგრამ არ მახსოვს ასეთი. ბატონჯანი, თქვენ უამრავი სპორტის სახეობაში წაიყვანიათ პირდაპირ რეპორტაჟი. Ну, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ფეხბურთს და კალათბურთს დავასახელებ. საკუთარი თავი უფრო ფეხბურთის თუ უფრო კალათბურთის კომენტატორად მიგაჩნიათ. რომელი უფრო გირჩევნიათ? მოდი ასე ვთქვი. თუ გავითვალისწინებთ, ეხლა მირჩევნია კალათბურთის რეპორტაჟის საყვანა. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მე ეხლა კალათბურთში გადავედი და მით უმეტეს ჩემი ორი გაზრდილი კალათბურთელი, პირველი სტეპანია, რომელმაც 8 წელი ითამაშა NBA-ში და პირველი ქართველი ლეგიონერი იყო, ვინც NBA-ში წავიდა და მე გიორგი შერმადინი, ვინც ესპანეთში გახდა ორი წლის განმავლობაში საუკეთესო კალათბურთელი, რაც უიშვიათესი შემთხვევაა, რომ ესპანელებმა და NBA მოვლილმა ესპანელებმაც კი, რომლებიც იღებენ მონაწილეობას, ვინმეს დაუთმონ ეს ადგილი. და ამ დროს შერმადინს კი ერთ დაუთმეს, შერმადინმა მათ ისე წაართვა, რომ შენს კარგად გახსოვს, იმიტომ რომ შენ ძალიან კარგად ერკვევი მაგ სტატისტიკაში, როგორც NBA-ს, ასევე ევროპის ჩემპიონატის სტატისტიკაში და ამ ცენტრალურ თავდამსხმელებს შორის თუ რა პაექრობა მიდის, ხო? და რა კალათბურთელები არიან, რა სიმაღლის იმ ესპანეთში. 2 მეტრი და 20 სანტიმეტრი, უფრო მაღალი სიმაღლის და პაუ გაზოლის კი გადმოვიდა, ხო, ბოლოს. კი. როდესაც შერმადინი დაასახელეს ნომერ პირველ კალათბურთელად სეზონის. სეზონის პირველ კალათბურთელად. ისე მანამდე 2020 წლის გიგანტის სახელი მიიღო, წოდება მიიღო და 2020 წლის კალათბურთის მეფის. ზე 2 წლის განმავლობაში რაღაც სასწაული სეზონი ჩაატარა. ხო და პაუ გაზოლი რო გადმოვიდა კიდევ სათამაშოდ NBA-დან, ადამიანი რომელიც ორჯერ იყო NBA-ს საუკეთესო კალათბურთელი, აი პაუ გაზოლიც კი მოხვდა შერმადინის ზურსი უკან, ხო, იმ სიაში შევიდა. ცოტა თამაშები ჩაატარა, ბევრი არა, მაგრამ აღარ ეხო პაუ გაზოლს იმისათვის, რომ შეწინააღმდეგებოდა გიორგი შერმადინს. აი ამ ვითარების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ჩემთვის ეხლა კალათბურთი მით უმეტეს კალათბურთის სკოლა მაქვს, მაგაბი სკოლა.
და იზდება 150 ბავშვი ვარჯიშობს და ახლა კიდე ველოდები რომ კიდე ერთ შემდინი გავსარდა მაგრამ არც ეგრე იოლი არ არის. ხო ძალიან დიდი მადლობა ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილი ველოდება და ასევე ძალიან საინტერესო სტუმარი კიდე მინდოდა რაღაცები გვესაუბრა ერთად და შეკითხები დამესვა მაგრამ სამწუხო დრო ბევრი არ არის ძალიან დიდი მადლობა მინდა და მოგახსენო ძალიან საინტერესო საუბრისთვის ბატონო ჯავნეთ ხოხაშვილი ქალბატონი თამარ ბალავაძე მე ხლა დიდი სიამოვნებით და წარუდგინო მაყურებელს სიუჟეტი რომელიც ნინო გაბელი ამომამზადა და აი სიუჟეტი ეძღვნება ჩვენს ორ ლეგენდას კოტე ნახარაძეს და ეროსი მანჯგალძეს თქვენ ძალიან დიდი მადლობა და ცოტა ხანში სიუჟეტის შემდეგ უკვე ახალ სტუმარს წარმოგიდგენთ სტუდიაში.